Sagamos de obisnuit, când vorbim de amovibis bazars, tabulaze, ce ne stumare, Malchas Harbedia, Cerali, da, cu niște clubi prezent. Cam ar ceva? Nu vei să-l mai David? Cargiero, ce ne-a har? Harbedia. Am șabat, o să dau tocmai, si marteba, tipul este Sahar Ligonis Festival, da, si ca sababi, miștu istro, și în momentul ce, tu ți-am mai gonier, ce ne s-au bărșit, el băgați, hoinosat, magramu, David Scott, hoinit. Ruinis canatleba, ruinis canatleba, ruinis entuziasme. Hașt roibitskinda, iskai. Rășeșt roibitskinda, ruinostan, iskai. Xene. Am gândit că o perioadă să da câteva, ruinis cu obisnă capienobas, să dați bevri, nu am sursă cu atât să dăm ienia gărtine. Poșcăș bevri tuara, imdeni mai întrat. Am sît roibis, am sîne bevis, am și nărse bevis, popularizăties copnis. Modul de a face cu șoridan dat adițiulat, ai ram gibitska, rom. Am să acum eu bist fisat, mă gândi da, heli. Anu, șest gomodi, ruinoze, ceras. Dacă heli se bine, s-o bi, e ceras, am ruinoze, dar mă tot ceras are heva să acum. Mă s-o acum eu bist fisat, și eu hotam să zic. Pagan, ce vin David Scott? Că e batonul meu, dar în asut cu atâta macl, dar s-a cartulul și dalem beur amezeț erdenin, erdenin și rat dalem beurs, da, sruleat. Zedmeti texte viteri bude, ragați, ragați teme, da, am dus arapeli, ari teme bude, titkmis, este nișnolovan, teme zero, goricari, ruino. Ruino arminda, am avut gulismul tradia, dar arca arabi, gulismul salvat, rogor, ragața ubralo, ce au lubri, rigiti producte, aramit, ruino, rogor, ragața didi, ansa cu tabul culturist, nazili, ruino, rogor, ragața, asta e cu atât. Tu dați imedis sapuzoli, ragața e bis, tu dați imedis. Ai mai găsit măsuri mișcări nașe de drumul obișnuit cu amirul, să amucalul cu sazuga doiba, și elbe că amucalib des, uimis gărsimă, ho, răgază într-un măsuri. Festivalul tânăr găsește de obicei. Ei gândește că nașe de drumul obișnuit, serioșul pe obișnuit. Mesmis, nașe de drumul obișnuit, ghers. Istoria amucalib, dar cum e modal, dar arăzem udan cât Asta cu atât, grama culturului șreari cartului, italian sa cartul a stuis. Oret achedan și el, dar e pecturat, ragața e bisecula, am cu ecanaș, cnobiere bisecula, da ușor, ragața vire bule bisecula, nakaleba tkim neula datski, ce e leba. Asta cu atât, mi-a hedat timp să rog, acat zalem beuri, zalem tkim neul tema, da, zalem beuri, seti. Cățări de seriozul nabijia, când s-a dat gemeni. Modi echipa de operacot ar trebui să facă bine. Tu gândești că ești cățări de seriozul nabijia, virați niște auzări, stui sare, sâciro. Magra modi, acum și echipa dot, tu cât ai rogorii, co bolu ați le bismanți, să gândă echipa. Nu s-a putut apăni de avigot, dar merit să te muzați în Rogorii, ohuinis, mohmare, biscultura, dar rogorii, ai sacartul și dres. Cum popularul s-a smelit, a Corea este iar, nu-i așa? Are, cum a popularul s-a smelit. Are, nu-i smeba, bebre. Detalii, gatele, bit meti raude, nu bit albat. Nu, da, hoi, tirti raude, nu bit smeba, așa, el băi, cu asma gram. Ca es logicurat, ca sushoa raude, nu ba, unda e costesit, sacartul și. Aia, am huinis mohmare, bisimitor. Gațile bit meti, gațile bit meti, da, gațile bit pro covel de euro bis nați liuna i cos. Magalitat, es didit ili modis, magalitat, ai egrit odebu sari tu alus suprem. Kelehebi corțile bit, da, se șemde, da, gărat gauge berit armușo bis sithebi ismeba, nu ari suprem bis adat 16 nou winus virtmebe, corțile bit, da, se tocat sari tu alus kelehebi sit, ho, magram. Zirta da tuici teha, nu, tocat regiune bși, a Ruinis moi ochmare, n-a dat mianul, ho. Dar es ruinis cultura argahta, ragața ahlgazul culturist națiili, argahta coldriuro bis națiili. Cu un magalitat, cei leba oricuri zgâmul dobaș să ait tot argau sinjod ruino da. Ert supraze, mi ahl zare pesar mobo, pamuz zare ert chel mitcoas. Mi ert tas cuipsat, da ert supraze, cei leba sami litra cea biscat, ho, ragața. Da, am drus, gatile mi-au pronunțat numele meu. Da, ho, goni aroș, sori de gari, goni scultura, da, stori cu. Goni scultura, supri scultura, da, le-am nici numele meu. E sari, ce ni, este tu în tauresi, asta e tot, că s-au nilim, s-au plios. Magram, e sari, are cultura, rat, da, ușat, cultura, cultura, zdrima, goltul, zahat, sodnat gas, ho, rat, gamustile, bat gas.
და როდესაც შენ არასდროს არ ინტერესდები რას იყო უდეს მე ცოდნ არა სამბობ ჩვენი ისტორია იყო ნამდვილად ეს აი საბჭოთა პერიოდამდე მაგალითად ეხა აი პირველ მსოფლიო ომამდე რაღაც ისე არ მინდა თქვა რომ ოქროს ხანა იყო მაგრამ ჩამოყალიბდა უკვე რაღაცა გარკვეული კოოპერატივის ტიპის ისინიც რა ქვია ანუ იქ თავადების მეურნეობები იყო სხვადასხვა დაწყებული კახეთშიც იმერეთშიც რაჭაში ქართლში იყო ქართლში რა ვიყო ყველგან გურიაშიც რაღაცა მაგალითად სახელოვანი ღვინოები იყო ხო აი მე-19 საუკუნის მეორე მე-19 ძალიან ძიმე იყო მე-19 საუკუნის დასაწყის ვახსოვს ხო კარგად ეხა თუნდაც იგი ალექსანდრე ჭავჭავაძის წერილი რო გავიხსენოთ ხო იმპერატორისადმი მიწერილი იქაც ძიმეს სურათია დახატული ხო რუსეთის ასე ვთქვათ დამყრობელისადმი გაგზავნილი ეს რაღაცა იქაც საშინელი სურათია და იმ ვორონცოვის ჩამოსვლამდე ეს სტაბილურად გრძელდებოდა ეს მიუხედავად იმისა, რომ ალექსანდრე ჭავჭავაძე თავად 30-იან წლებში დაიწყო ამის აღორძინება, იყო არჩეული ადამიანები ჩამოვიდნენ ზუსტად ამ პერიოდში დაახლოებით, თქვათ იგივე არაქართველები, თქვათ გერმანელი კოლონისტები იქნებიან ეს თუ თქვათ იაკობ მარი გურიაში, ცოტა მოგვიანებით ახილ მიურატი სამეგრელოში ანუ ქართში კახეთში უკვე მოძლიერდა ეს ასე ვთქვათ მოძრაობა ღვინის კულტურა უფრო დაიხვეწა ასე ვთქვათ აი ამ 10 წლეულების მანძილზე ეს დაახლოებით ისეთი 10 წლეულები იყო როგორც აი საბჭოთა პერიოდში მაგალითად ყვაოდა ბჭყალებში მევენახება მეღვინეობა მაგრამ ეს იყო ფაქტობრივად რა უნიფიცირების შედეგად რაღაცა ასე ვთქვათ ხარისხზე არა იმდენად ამდენად რაოდენობაზე აი მეხსენება თუ გაიხსენებ აი ეს ჩამოთვლი რაღვინოები იყო და შეიძლება ამ უწურვას მიუახლოვდა კიდე. ხო, მაგრამ და თან დანომრილი იყო ეს ღვინოები რა. და აი მე-19 საუკუნის ბოლოს ძალიან მრავალფეროვანი იყო. აი როგორც ეხლა იქნება ეგეთ სურათი საქართველოში. მთელი აი ამ 10 წლეულების განმავლობაში ეგეთ სურათი არ ქონია. ამიტომ არის ჩემი აზრით ეხლა არის უმნიშვნელოვანესი. ყველაზე ისეთი გადამწყვეტი პერიოდი. მანდ მინდა რომ ცოტა დაწვრილებით გავაპარაკა. და როცა და ხშირად გაგვიგია ხო შეესწრება უახლესი ისტორია. სულ თუმცა სერიოზულად ამ შესიტყვებას ვერ აღვქამდი ხოლმე რომ ისტორია ყოველთვის ძველია და აღმოჩნდა რომ ფლადეგრეც არ არის და მათ შორის ქართული ღვინის ისტორიაც შეიძლება დაიყოს ალბათ რაღაც ეტაპებად ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ვართ უახლესი ისტორიის ფაზაში ახლა რომელიც ალბათ ნუ 15 წელი რაც დაიწყო უხეშადრო თქვით მე ვფიქრობ რომ შენ ყოველს კარგად შეგიძლია აი ვინც ახლა აქ ვართ იმადგან ყოველს კარგად შეგიძლია აღწერო ეს უახლესი ისტორია ჩვენი ღვინის წარმოებისა ქართული ღვინის წარმოებისა რას აცოცხლებს იქიდან რაც იყო და რა შემოაქვს ისეთი რაც არ ყოფილა არასოდეს ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ 94 წლიდან იწყება შეიძლება ითქვას ეს აღორძინება იმიტომ რომ მაშინ შემოვიდნენ ნუ სოფლიოს ნუ არ ვიცი ხა სულ არის ასე ვთქვათ სოფლიო ალკოჰოლი არის გადანაწილებული ორ დიდ იმაზე რა ქვია მეგა კორპორაციებზე და ერთ-ერთი მათგანი არის პერნო რიკარი და ეს პერნო რიკარი შემოვიდა და დააფუძნა GVS-ი ხო ჯორჯიან ვაინენსპირიტი ხო ეს იყო პირველი ნაბიჯი რომელსაც მაშინ მოყვა თელიანიველის დაფუძნება მაშინ მოყვა თელავის ღვინის მარანი შემდეგ ცოტა მოგვიანებით თვილღვინო და დაიწყო ახალი ეტაპი ქართული ღვინის ისტორიაში. ანუ ცოტა დასავლური ღირებულებები, მართალია რუსული ბაზარიც ღია იყო მაშინ, მაგრამ რუსულ რას ნიშნავს დასავლური ღირებულებები, რას ნიშნავს ამ შემთხვევაში? ანუ ამ შემთხვევაში იმას ნიშნავს, რომ თითქმის ყველა ამ კომპანიამ ჩამოიყვანა ეგრეთ წოდებული მაშინ 90-იანებში შემოვიდა მოდაში ეს ცნება, ეგრეთ წოდებული ფრინავი ენოლოგი. ანუ ენოლოგი, რომელიც კონსულტაციებზე დადის, თქვათ, შეიძლება რამდენიმე სხვადასხვა კომპანიაში. ანუ იმ ადამიანებმა მიიღეს მონაწილეობა ახალი ქართული ღვინის სტილის ჩამოყალიბებაში. მაგალითად, 90-იან წლების ბოლოს გამოსული და 2000-იანების დასაწყისში, თქვათ, გამოსული წინანდლის სტილი, თქვათ, თუნდაც იგივე თელავის ღვინის მარნის ან თვილღვინოსი, ხო? ძალიან განსხვავდებოდა 80-იან წლების წინანდლის სტილისგან, ძალიან. ანუ სხვანაირი იყო ის უფრო ახლოს იდგა დაუშვათ არ ვიცი მე ავსტრალიურ ან თქვათ რაღაც ფრანგული მარტო წინანდელს არ გულისხმობ თქვათ რა სხვა ღვინოებიც იგულისხმება რა და უმნიშვნელოვანესი და უმთავრესი დარჩა ის რომ თქვათ ჯიში იგივეა ცხადია ხო კაწითელი წვანე ან თქვათ მუკუსნის შემთხვევაში საფერავი ხო
უხაში დავარგებაც რაღაც, მაგრამ რაღაცა სტილი შეიცვალა დაუშვათ. ან იმდენ ხანს არაყოვნებდნენ ხოლმე მუხაში რამდენიც ადრე, ან მუხა იყო სხვანაირი, თქვა ახალი მუხის კასრები შეიძინეს. ადრე არ იყო ხოლმე ახალი მუხის კასრები, უზარმაზარი დიდი ბუდეებში იყო. ხო, ავარგებდნენ ხოლმე, ზოგჯერ სამი წელიც კი. აი მაგალითად კანონში ეწერა, რომ მუკუზანი უნდა დაძველდეს თქვა სამი წელი. ხომ არ მინდა ძალიან კონკრეტიკაში შევიდე, ტელემაყურებელს ბევრი შეიძლება არ წაინტერესებს ესა და უფრო კონკრეტულად სხვა დროს შეიძლება თქვა ან წაიკითხონ, ან სხვა რაღაც საშუალებები და გაიცნონ ის, მაგრამ სტილი რადიკალურად შეიცვალა. აი ცალსახად რა. დღემდე იგი სტილია, რასაც დღეს ევროპულს ეძახიან. კი, მაგრამ გაცილებით გვიანო მოხდა ტრადიციასთან დაბრუნება და ტრადიციის გაცნობიერება. მიუხედავად იმისა, რომ უკუზანის ტრადიცია, წინანდალის ტრადიცია და ასე შემდეგ, მაინც ამ ადამიანებმა ქართულმა მეღვინეებმა და ასე ვთქვათ, იმ ადამიანებმა, ვინც აი ამ აღორძინების სათავეში იდგნენ, ხო? მაინც ასე ვთქვათ, ნოვატორული ნაბიჯებისთვის გამოიყენეს ეს ტრადიცია. ეხლა სულ სხვა სიტუაცია იყო 2000-იანების დასაწყისთან, უფრო 2005-დან დაიწყო ეს მოძრაობა, ზუსტად ამ პერიოდში ასე ვთქვათ, დავიწყე მეც, ნუ მანამდე წერდი, მაგრამ ნუ უფრო აქტიურად გაზეთიც ამ დროს ჩამ ასე ვთქვათ, მარანიც ამ დროს ჩამოყალიბდა, მე შევთავაზე მამუკა ფაჭუაშვილს, ჩემს მეგობარს, რო გაგვიკეთებინა ესეთი დამატება. ღვინის შესახებ და მამუკა ძალიან დიდი ენთუზიაზმით მოეკიდა ამ საქმეს, დღესაც ენთუზიაზმით ეკიდება ამ საქმეს და ძალიან დიდი ასე ვთქვათ, ამსახურება მამუკას, რომ ეს ჩვენი გაზეთი დღემდე არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, ეხა აი ღვინის ეროვნულ სააგენტომ დაგვიჭირა მხარი და ძალიან საინტერესო პროექტებს ვახორციელებთ ერთად, მათ შორის მასში შედის მარნის გამოცემა. მარნის გამოცემაც, კი ბატონო. ეხა მოდი ვახსენოთ 2005 წელს რა დაიწყო. ხო და აი ზუსტად ამ დროს დაიწყო შემოგონება ქვევრი, მაგრამ ქვევრი, ხო, ქვევრი იყო, ქვევრის თემა რაღაცნაირად არ მინდა ვთქვა, რომ ტაბუდადებული იყო, მაგრამ არ იყო აქტუალური. ანუ ნაწილს მიაჩნდა რაღაცა, ესე იგი არაჰიგიენურობის სიმბოლოდ მიიჩნეოდა, თქვა ზოგისთვის ქვევრი, ზოგისთვის მიიჩნეოდა რაღაცა. წარმოებლისთვის თუ მომხმარებლისთვის? წარმოებლისთვის, უფრო აი ან ზოგ შემთხვევაში თქვა აი სტილის, ასე თქვა იმის შემქმნელებისთვის რა, აი გემოვნების შემქმნელებისთვისაც. მაგრამ ძალიან დიდი როლი ითამაშეს, როგორც ხშირად ხდება ხოლმე საქართველოში, უცხოელებმა ამ ასე თქვა ამ ღირებულებების დაბრუნებაში რა. დაწყებული თქვა გერმანელებით, ფრანგებით, სლოვენიელებით, იტალიელებით და ძალიან მნიშვნელოვანი ეს იყო ტალღა, ასე ვთქვათ, იტალიური, ანუ იქ მეღვინეებით, ღვინით მოვაჭრეებით, უბრალოდ აი ღვინის ფილოსოფოსები რო ვთქვათ რა, ესე ნახე, ანუ ადამიანები, რომლებიც ღვინოზე წერენ, ღვინოზე ფი. სწორედ ამ ადამიანებიდან წამოვიდა ეს ძალიან დიდი მუხტი აი ამ ახალისების ქვევრი და საქართველოში გაჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ერთი რამე და კითხო მაღაზებ და როცა სამეფო საქართველოში გაჩნდნენ ადამიანები, მე დავასრულებ მაღაზს, ვინც მოეკიდა ახალ კულტურას, ხო? იქნება ახსნა. რატომ მოხდა ის? ახალი კულტურა არის, არის უძველესი კულტურა არის. ხო, რომელიც ინერციით გრძელდებოდა, არასდროს არ შეწყვეტილა ეს ქვევრში ღვინის დაყენება. კახეთში ბაბუაჩემიც, მე ჩვენ ჭურში ვაყენებდით ღვინოს ყოველთვის რა და რაღაც. არასდროს არ შეწყვეტილა. უბრალოდ ეს არისო ვერ იქცა აი ამ 90-იან წლების მანძილზე, მით უმეტეს საბჭოთა კავშირის საბჭოთა პერიოდში, იყო 50-იანებში, 60-იანებში იყო ამ ცდელობა. ძალიან ბევრი ქვევრი ჩაირგო იმ პერიოდში რა, მაგრამ მე 60-იან 80-იანებში სრული აი ძალიან ნიჰილისტური დამოკიდებულება იყო ქვევრის მიმართ. ეს ინერციულად ძელდებოდა 90-იანებშიც. და ეს მეორე რაღაცნაირად იყო ეს, უბრალოდ ეხლა მიიღო ძალიან ფიქტები, ცნობილი ფილმის ფინალიც სიმბოლური გამოხატულება ხო არის ქვევრის ნიჰილისტური დამოკიდებულება. ხო, არ ვიცი, შეიძლება თ თავისუფლება ქვევრისაგან. არ ვიცი, შეიძლება, ეგ უფრო ცოტა უფრო მანდა შეიძლება წავიდეთ და ასე კონკრეტიზებ, როგორც მაგალითად იგივე ოთარიო სელიანის ფილმში. არა, შემოგვიმახვია. გიორგობის თვეში გაცილებთ უფრო საინტერესო ისიც შეიძლება იყოს და არ მხოლოდ რაღაცა ეს გეგმიური ეკონომიკის საკითხი არ არის ახლა მანდ თავი, ხო? მოდი ახლა ღვინო იყოს ხოლმე საბაბი ერთი კულტურული სიახლის შესამჩნევად და ასახსნელად. ბევრი ადამიანი, რომელიც მიუბრუნდა ამ ტრადიციულ კულტურას და რაღაც ახალი სიცოცხლე მისცა მას, საერთოდ არ იყო ღვინოსთან მანამდე დაკავშირებული. რაღაცა სხვა საქმეს აკეთებდა ცხოვრებაში. ფილოლოგი იყო. ხო. ეს როგორც ოლიკო ცაიშვილი მაგალითად, ჩემი მეგობარი, ან დაუშვოთ ძალიან ბევრი სასახელებო შეიძლება, ვინც წავიდა მაგალითად ყველს ამზადებს შესანიშნავს, თქვა ალბათ.
Ho, Ana Chicoaitzes, ეს ხოლოდ. Და საუკეთესო მაგალითია, თქო. მე მესმის ადამიანს შეიძლება უდოდეს განაახლოს თავის ცხოვრება, რაღაც რუტინას დაუძრეს და ну, სასწაულებრივი გასაგები შვენიერ პათოსია ცხოვრებისათვის. Მაგრამ აქ მე მგონია რომ აი რაც ვიცი, გაუმართლა ბევრ ადამიანს ღვინოსთან მომრუნებისას. მათ შეძლეს გამოუვიდათ კი ბატონო, შეიძლება მცირე საწარმოები აქვს, მაგრამ აქვთ ამუშავებენ. Да ჯერ კიდევ არის დრო რომ გაუმართლოთ. А, разгулис ხო? Ანუ ჯერ კიდევ არის დრო გამართლებისთვის. ხვებიც რომ არ არის, ხო, არ არის თემა ამოწურული და არ არის შევსებული ნიშები, მაგას გულის ხო? აი ხან განმარტე, რას ნიშნავს ამოწურვა, რა ნიშების შევსებაზე ლაპარაკი, მაგრამ მანამდე მე გთხოვ რომ აი ამ თავდაპირველ პირველი თაობის აა რა ქვია მაგათ? პიონერების, პიონერები. ხო, ხო. პიონერების იღბალზე რო გველაპარაკო. როგორ მოხდა ის, რომ სულიად სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს გაუმართლათ და შეძლეს და შედგნენ ერთსა და იმავე პროფესიაში ღვინოში? ხო, ეგ ცოტა ასე ვთქვათ, მაგრამ რთულიც არის, რა თქმა უნდა, არც ისე რთულია, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ყველას აერთიანებს. სწავლა მოუწიათ? ამ ადამიანებს ყველას სწავლა მოუწიათ თავიანთ შეცდომებზე პირველ რიგში და ძალიან დიდი გამოცდილება მიიღეს აქედან. ძალიან რა ვიცი, წლები, ახლა 30-40 წელი არა, მაგრამ ის წლები ყოველ წელს ძალიან ნაყოფიერად იყენებენ ისინი. აი ჩემი მეგობრები, რომლებიც ხა დაუშვათ, რომელთა ღვინოც განთქმული არის, თქვა ეხლა პარიზის რაღაც ასე თქვა ღვინის კერებში, ან თქვა იტალიაში, ლონდონში მაგალითად ეხლა ვიყავი, ქართულ ღვინოზე ლაპარაკობს ყველა. ეხლა იქაურ ღვინის დიდოსტატებს რო ვეკითხებოდი, რომ აი რა არის ბოლო მოდის, ასე ვთქვათ, ლონდონური ღვინის მოდის ბოლო ის მეთქი. ყველა მეუბნება ნატურალური ღვინო, ქვევრის ღვინო, ქართული ღვინო, ყველა ვინო. Ну, ისეთი. აი, ყველა ის ადამიანები, ხო, ვინც ასე ვთქვათ, ღვინის იმაში არიან დაკავებულები, ხო? აი, ღვინის წერილები ვთქვა. მასტერ ჯულიან ბარნს შეხვდი იქ და აჩუქე ღვინო თუ არა? კი, აჩუქე დავტოვე, ხო, მე ჩემ მეგობარს დავტოვე, უნდა გადაუგზავნოს ჯულიან ბარნს საფერავი, შესანიშნავი ჩემი მეგობრის ჯაგელების საფერავი. და ძალიან უყვარს და ძალიან ბევრი ეცის ქართულ ღვინოზე სხვათა შორის. ჩემი წიგნიცაა ჩუქე ქართულ ღვინის გზამკვლევი. და არ მოველო, ну, просто მოველოდი ბრიტანელებისგან ყველაფერია მოსალოდნელი, იმიტომ რომ ინფორმაციას ყოველთვის ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ, ცოდნას და რაღაც ასე ვთქვათ, აი ამ იმის შევსებას, ახლა თუნდაც იგი აღმოჩნდა რომ არ ვიცოდი, რომ ჯენსის რობინსონი ყოფილა მისი მეგობარი. ძალიან ცნობილი ერთით ყველაზე დიდი ვარსკვლავი თუ შეიძლება ასე თქოს ღვინის წერლობაში, ღვინის წერლობაში კი იქ რამდენიმე ადამიანია და ჯეს რობისონი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ფიგურა არის ამ თვალსაზრისით და მის მეგობარი აღმოჩნდა და დაან გაუხარდა რაღაც ეს და ქართულ ღვინოზეც ვილაპარაკეთ ჯიშებიც იცოდა რა რაღაც აი მოკლედ მოკლედ ჩვენზე გაცილებით მეტი ცოდნას ფლობენ უცხოელები, დაინტერესებული უცხოელები. მაგალითად ჩვენთან დაამბირმა შეიძლება არ იცოდეს რომ კინძმარაული ადგილ წარმოშობაა და არა ჯიში და იქაურებმა ისიციან. კი, რა თქმა უნდა, ხა მაგალითად გუშინ გადავაწყდი Facebook-ზე ერთ-ერთი ძალიან ცნობილი დიდ მასზე, რა ქვია, Facebook-ის ერთ-ერთი page-ზე, ვინის სადაც დაამბირ ვინის მოყვარულია თავმოყრილი და მათ შორის მეც ასე ვთქვათ გაერთიანებული ვარ ამ. ერთ-ერთმა ქართულმა დაადო სასალა თურქეთში ან ირანში გადაღებული ფოტო. სადაც არის გამოსახული საკიშმიშე ყურძნის პლანები, ასე ვთქვათ. საკიშმიშე ყურძნის ვენრიკები, ხო, წკრივები. ძალიან დახუნძრული და აი ესო კახეთ შეგადაღებულიო იმ მიწერელი. მიწერელი ესო კახეთია, კაცითელიო, რაღაც, აი გაოგნდი რა. უბრალოდ აი როგორ შეიძლება ხა ან არიცი, ან შეცდომაში შეყავს, ხო? ტროლაო. ტროლაო, ხო. Ну, ახლა ტროლს არ გავდა აშკარად რა. ტროლი გაცილებით უფრო სახალისო თემა არის. ა მოდი დაუბრუნდეთ, ახლა შეიმაპარაკე ერთ კითხვას განახობს. ა მე არ ვიცი რა ვითარება არის ინგლისში, ასე ვთქვათ, მასობრივი ცოდნის თვალსაზრისით ღვინის შესახებ ცოდნას გულისხმობ. აი აქ როგორია? ა ღვინის შესახებ ცოდნა. უკეთესი. წინანდელ ფაზაში ხო, რა თქმა უნდა. დიახრონულად თუ შეხედა. დიახო, ნამდვილად. და რას გულისხმობს ეს უკეთესობა? რის გაუმჯობესებას გულისხმობს? საქართველოში როგორც წესი ყველაფერში ყველგან, ესე იგი ლიტერატურა იქნება ეს, ღვინო იქნება თუ რა, ასფეროცა უნდა იყოს, ცნობის წადილის ძალიან დიდი დეფიციტია. ანუ ინტერესები არ არსებობს რა, რაღაცა ადამიანის ხელჩაქნეულობა ძალიან, ხო, რაღაცა და
Am speroși, mă uit cu iro, politica asta, ne bismi, cu alapărta și de religiuri tema, s-a cotul jarț, am cuantem, religiuri tema, politicuri tema. Zogium ține să nu da, ho, nu, e să asut cu națil de bani, mi-am și rog, ia, ai mor, mi-aș fi martul de bașho. Vera peri, e să vera ertia nepscoganes. Ai zare ce mi-a asut cu am zis, trebuie la paracopu cu era. Verți religia ertianesc cu canas, verți sartmunoeba, verți politicuri, cursi, verți ragața, vera peri. Sam tu harot, verți tasa lumea girebule pe maga ertiana, mi am andrus, da, tel ce mi-ar sebit, ho, a sut cot harsu ce am. Da, e cragat se bigașke, e cragat se virat se euraziul gaș. Erta de tira, riz gașke, mă scoala ne vicribebit, e sari, ragața aia amastan dacă au și rebuli, girebule bebi, ho, ragața, cu inusan dacă au și rebuli. Ic, e greve camoșteba, vinari, falsificații sunt momhre, vinari, ასე ვთქვათ, ყველაზე ზერელება აი მაგალითად, მხოლოდ რუსეთისთვის ღვინის ასე ვთქვათ, დაყენების მოყვა. Იქ ეგრევე ჩანს ვინარის ტიპი, ხო? ახლა ადამიანი რომელიც სიტყვაზე ამერიკულ ბაზარზეა დამკვიდრებული და იქიდან ღვინოს გამოიტანს, იმიტომ რომ რუსეთის ბაზარზე შეიტანოს 10 იმდენი და იქიდანაც გამოიტანს, ხო? ახლა ეგ ყველაფერი თავისთავად ცხადია, რომ რუსის მეტყველი. ხო, თავისთავად ცხადია ის ადამიანი, იმ ადამიანს ადამოკიდებულება აქვს საკუთარი იდენტობისადმი და ესეთი დიდი ღირებულების საკუთარი დაუშვი თუ იცი ეგეთი აი ყოფილა ხო არის შემთხვევები რომ აი რაღაცნაირად რაღაცა სხვა ბაზარს შეიძლება მოაკლონ ღვინის ხარჯი თუმცა ეხა დღეს რაღაცა პატარა ნიუსი გამოჩნდა რომ ზოგიერთი კომპანია მაგალითად შეიძლება რუსეთის ბაზარზე ეს ზრდადი ისა შეაიმასკნან რა ქვია შეანელონ იმიტომ ძალიან არა არაჯანსაღი ფორმა შეიძლება მიიღოს am cu alapel mai deșe, dar ți-a interesat cât de mult suver cada vârti mi-am gândit, dar ți-a scos când cada vede. Ara jen să gira to. Ara, anu rodesat, și adamia nici tros, am și tros și rusete din bazare. Și engact al meu ba, holot tau șoat milion la hevari botuli să șoale baga, ho, dar rusete din categoria lui tros și engandro. Ati milion botuli una mi se. Arian companie, mi s-a cartușit, s-a mțuharot, romlui, zadarian, cu ala prezita videne, nu vând, ati milioane botli și asotcot, ce cran. Sua da sua, asotcot. Da, să-și la paracop, ce am chit, hai, da, codna, sua, nișe, sa hai. Hod, ai codna. Bude, hai, zar, da, mare. Ai am codnes componente, bine, așa, nu mai jos. La parac, are heba, mehuine, bis codna asta, are heba, tehnologie. Tu ți-ai gândit, bro. Da, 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 huinis business, este codna, are heba, la parac. La parac, e heba, bom, hmare, bis codna, mis min gomeps, mis interes. Deci, tu ți-ai gândit, gamuri, ți-ai gândit interes, da, și am trecut codna, bis tadel, da, balia, nu m-am dus pe risam. Magram, șeile, bada, mi-a zis, codna, bis tadel, condes, magram, criteriul meu, mi-a arăt, jos, helși. Rogori ma paracos guinoze, rogori picros, rogori moihmaros, rogori aciucos, rastandat gaz, rasmiat, anus nasi și împlin. Și în timpul acestui gnic, cam cemuli, cartul de condiție, dacă erți șehame bebi, da, ha și las gherci, mă rog, mi se zvoaște o etiare, marto etiare, gherci, gnic, cartul acesta. Are chidev, am să-mi targ nimeni, gnic, erti, și șueli guino, tot ce trebuie să cuia. Și șuile de gând, sucnele cu inocul cartul, Naked Wine, nu e așa? Nu e așa? Nu e așa? Naked Wine, Zahan Gargi conotație, bia cam Naked Wine, spirit de pe Howard, Pitney Captain, William Berozis Romani, Hogasus, Naked Lunch. Ești gulis cum e boda, si și șule, pirul cnile ba am guinis, dar sucnile ba, sucnile ba are, Zahan Beori ramis gen șed geba, ok. Aki gulis cum e boda, pirul primitivul loba, ca iga gebi, tam se trebuie, tai, da, pirul cnile loba, ragața, სიშიშვლე ამ უნის რა რაღაცა აი ადამი და ევას სიტუაცია იგულისხმებოდა ხო სიქორფე კარგი მოკეთ მე ჩემი მოკლე ჭკვით ჩამოყარა ახლა რა კომპონენტებს შეიძლება მოიცავდეს ცოდნა უნის შესახებ როცა შეიძლება უფრო არის ცოტა უკეთესი ეს ცოდნა აი რა ნაწილებშია უკეთესი და რაში ვავლენ ჩვენ ამას ხო ცოდნა იმდენად არ არის უკეთესი რამდენადაც გახდა მეტი ინტერესი გაჩნდა იგი მაგითო დაიწყე ინტერესი და გადახვდი რაღაც სხვა თემებზე მე უკაცრავად ესე იგი, გაცილებით მეტი ადამიანი დაინტერესდა და ახალი თაობა დაუშვა ახალგაზრდები ძალიან ბევრს ცდილობენ წაიკითხონ, გაიგონ რაღაცა ადგილზე ნახონ. ძალიან ბევრნი არ არიან სამწუხაროდ, მაგრამ გაცილებით ბევრნი არიან, ვიდრე 90-იან წლების ბოლოს ან 2000-იანების დასაწყისში. ეხა მაგალითად რაღაცნაირად ადრე კარტონად შეიძლება და ჩათვლილიყო რაღაცა გაუგებარი წარმოშობის ღვინო რაღაცა მაგალითად ვიღაცა იტყოდა რომ აი ჩემ ღვინო ბაბუა ჩემი ესე აყენებს ღვინოს თქო მაგალითად წამოადუღებს ღვინოს ცოტა იმას ისაუბრა და აი და მაგარია მოკაფული ღვინოა გადასარევი ღვინო რაღაცა ესეთი ტერმინებით
ეს ეხა რაღაც იმაში ყველა ხვდება რომ აქ არის საუბარი ნუ რაღაცა არ მინდა თქვა ფასიფიკაციაზე ყველა ვისაც როგორ უნდა ისე დააყენებს თავის გუნდს მაგრამ ეს არ არის გვინო რომელიც გამოხატავს ადგილს გამოხატავს ჯიშს გამოხატავს კონკრეტული მეღვინის რაღაცა იმას ხო ან გამოხატავს ქვეყანას ზოგადად მაგალითად ქართული გვინო იმით არის განსაკუთრებული რაღაცა თავისი ჯიშით, თავისი მეთოდით, ხო, დაყენების მეთოდით, რაღაც განსაკუთრებული სიტყვა შეუძლია თქვას სოფლიო ასე ვთქვათ მეღვინეობაში. აი მანდ მინდა ერთი კითხვა. როგორც ცნობილია, საქართველოში იხარა არაერთმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით ცნობილმა ჯიშმა და ბევრ ქართულ ღვინოს ჰქვია ისეთი სახელები, რა სახელებიც ჰქვია ღვინოებს სხვა ქვეყნებში და მათ შორის ღვინის დიდ ქვეყნებშიც. ქართულ ყურძენს აქვს შანსი, რომ ნუ არ ვიცი, რომელიმე ჯიშს შენი აზრით, თუ აქვს შანსი ასევე გავიდეს, არა ღვინის სახით, არამედ პირველ ქნილი ნედლეულის სახით, ვაზის სახით გავიდეს ამ ქვეყნიდან და იყოს პოპულარული. კი, ასეთი ჩემი გავოგნდი როცა გავიგე რომ დაადრე გავიგეს რომ თურმე ჩვენ გვაქვს 500-მდე ჯიში 500-მდე კი 526 521 ეს ძალიან ციფრი არის თუმცა ხანდახან არასწორად ვიყენებ თქონა საქართველოს სოფლიოში არავის არ აქვს ამდენი და რაღაცა ხო იტალიაში მაგალითად 1200 ჯიში აქვს და ეს ხმ მაგლა ლაპარაკობენ როგორც ჩვენ მაგრამ ჩვენ ნამდვილად გვაქვს საფუძველი ამას ლაპარაკობენ ძალიან პატარა ქვეყანა ვართ მრავალ ტანჯული და რა ვიცი მე და ეს 500 რაღაცა ჯიში ეს უბრალოდ ერთ ამაზე მეტყოლებს რომ საქართველოში ოდითგანვე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მრავალფეროვნების თემა ჩვენ ახლა ლაპარაკობთ უცირესობების უფლებების დაცვაზე და ასე შემდეგ ხო ეს პირდაპირ კავშირშია ქართული რაღაც ცხოვრების წესთან ანუ ცხოვრების წესიდან გადახვევისგან ანუ ჩვენ ძალიან რეალურად მართლა ასე ვთქვათ მაძიებელი და ტოლერანტი ხალხი ვიყავით. ანუ ყველა სოფელში თავის ჯიში იყო და ყველა რაღაცა ასე ვთქვათ თავისნაირად ირგებდა ამ იმას. ანუ ცდილობდა თავისი გამოეყვანა, ხო? ანუ მაგალითად საბჭოთა პერიოდში რა იყო, რომ ყველგან გაწითელი წავიდა და აღმოსავლეთ საქართველოში და ყველგან ცოლიკოური წავიდა დასავლეთ საქართველოში. ეს საწარმოო ჯიშები თორე ადესამ რო გადაჯეგა მთელი დასავლეთ საქართველოს ჯიშები, ეგ ცალკე თემა, ეგ მოხდა სულ რაღაც 150 წლის წინ. დაიწყო და მახსოვს შენ წერილი მუხრან მაჭავარიანის და მიხეილ სააკაშვილის გაბაასებაზე და მაჭავარიანისგან პოეტისგან ღვინ გამასპინძლებაზე და მერე სააკაშვილის ისეთი ორლესული ფრაზა, როცა მან მუხრანის პოეზია შეატარა მისავე ღვინოს. კაი, არ გვინდა ამაზე ხო, არ გვინდა ამაზე უბრალოდ ადესაზე არ ღირს მე მგონი ან არა არა ყურძენზე გითხრები ხო ანუ რომელი ყურძენში არის პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არის საფერავი და რკაწითელი ესე იგი, კაწითელი ალბათ უფრო დიდი რაოდენობით არის საქართველოს ფარგლებს გარეთ გავრცელებული. თუმცა იმიჯისთვის ალბათ უფრო საფერავია. ეს არ ენდემური ჯიში არის? ეს არის კაწითელი ენდემური ქართული ჯიში. რომელიც გავრცხო, ნუ დაუშვათ ახლა ძალიან არის გავრცელებული უკრაინაში, რუსეთში, ამერიკაში არის დიდი საკმაოდ დიდ ფართობებზე, ნუ ხა უზარმაზარ ფართობებზე არა, მაგრამ ჯერ კიდევ აი კონსტანტინ ფრანკი იყო ეგეთი ადამიანი, მან ასე ვთქვათ გააშენა დიდი რაოდენობით რკაწითელი, ვთქვათ. სხვადასხვა ვთქვათ აი ვაშინგტონის შტატშიც არის გაშენებული როგორც მახსოვს და ევროპაშიც არის, ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზეც და ევროპაშიც მაგალითად ეხლა უკვე საკმაოდ რამდენიმე ესეც საკოლექციო ნაკვეთში არის რკაწელი დაცული, ისე კი არა თქვა ერთი ძირი ან ორი ძირი და რაღაც არამედ ნუ ესეთი ნარგავების სახით და ამ ორ ჯიშს აქვს ყველაზე დიდი შანსი რა თქმა უნდა ეს ორ ჯიში საქართველოშიც წამყვანი ჯიშები არიან მიუხედავად იმისა რომ საფერავს თუ არ ვწდები ცოლკური უსწრებს რაოდენობით იმიტომ რკაწელი ცოლკური საფერავი თუ არ ვწდები მაგრამ ეს ცოლკური ძალიან მნიშვნელოვანი ჯიშია რა მაგრამ ეხა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ თანამედროვე საქართველოში არის ტენდენცია სწორედ იმ მრავალფეროვნების აღდგენისკენ. ყველა ცდილობს რაღაცა იშვიათი დააყენოს, რაღაცა იშვიათი ჯიში და ეხა მწლები უნდა. ღვინო მაგიტომ მიყვარს. ღვინო მაგიტომ მიყვარს მე განსაკუთრებით, რომ არასერიოზული და ესე იგი მოჩქარეს მოუგიანდეს ის რო არის, ხო, რაღაცა ეს პრინციპი მუშაობს. ანუ ძალიან მუშაობს, ძალიან მაგრად მუშაობს, იმიტომ რომ არაფერი არ გამოუვა ადამიანს, რომელსაც უნდა დღეს რაღაცა
ყველაფრის მიღება დღეს, ხო? Მე ვიცნობ ადამიანებს, ეგეთებს, ჩემს გარშემო, ჩემი მეგობრებიც არიან ზოგიერთ ესეთი, რომლებიც ძალიან არასერიოზულად უდგებიან. მაგ ეგეთ საქმეს და დღეს ყველაფერი, აი დღეს ისა გააკეთონ, დღეს ისა აშენონ, დღესვე მარანი დაამთავრონ, დღესვე ეს არის ართული თემა რა. აი მით უმეტეს 27 ჯიშებზია საუბარი. ჩვენ ახლა ვაპარაკობთ ღვინოზე, ასე ვთქვათ, ყველაფრისგან მოწყვეტით თითქოს, გულისხმობ დანარჩენ კულინარიულ სამყაროს. მე რატო ვაპარაკობთ, არ შეიძლება მაგრამ. ხო, და მე ვცვლი მაგას რა. როგორ ფიქრობ, ღვინის მწარმოებელი ჯობია ფიქრობდეს, ანუ უნდა ფიქრობდეს თავის ღვინოზე, რას მიუსადაგებენ მას, რასთან ერთად დალევენ და აი ამის კვალად გააკეთოს და დაამზადოს იგი? რა ვიცი, ყველა საქართველოში რა საჭმელიც იჭმება. არის ეგეთი, ხო, არის ეგეთი ცნებები, რომ მაგალითად აი ესეთი ღვინოებიო, თქვა, აი გასტრონომიული ღვინოებიო, რა, ანუ ღვინო, რომელიც ძალიან კარგად ეხამება ძალიან ბევრ კერძს. და საქართველოში გვაქვს შესანიშნავი ღვინოები, შესანიშნავი ტიპის ღვინოები, მაგალითად კახური ქვევრში დაყენებული ღვინო, ხო, აი ჯერ ვიცით ქარვისფერი ღვინოები. ექვსი თვე ჭაჭაკლერძე დავარგებული ღვინო, ძალიან უნივერსალური სასმელია, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი რაღაცა ეხამება. დაუშვათ, არსებობს შედარებით ნაზი კახური ღვინოები, რომლებიც სალათებთანაც კარგად მიდის და არსებობს ძალიან ძლიერები, რომლებიც, ნუ, არ ვიცი, ყველაზე ცხიმიან ღორისძვრასთან და ესეთ ძიმე-ძიმე კერძებთან წითელი ღვინის შეხამება რას ნიშნავს? შეხამებას აქვს თავისი გარკვეული პრინციპები. მაგას ვამ გიკითხები ზუსტად. ხო, აი მაგალითად ნახევრად კბილი ქინძმარაული, მიუხედავად იმისა, რომ ქინძმარაული ქვია, ქინძმართან ქინძმარსთან შეეხამო, ხო. სადაც ქინძმარ ძალიან ძნელად ეხამება რამე, ნუ მაგალითად რაღაცა მაგარი მჟავიანობის გიჟური, ციცქანცოლი ყოველ შეიძლება წავიდეს, თქვა, ქინძმართან ლოქოში, ქინძმარში ჩაწყობილ ლოქოსთან. ამას ყველაფერს უნდა რაღაცნაირი ცოდნა, რაღაცა მაგალითად ძალიან ნაზი თეთრი ღვინო შეიძლება არ იყოს მისაღები იმასთან, რა ქვია, და ძიმე ხორციან სტეიკთან და ასე შემდეგ. და რაც თავარია, ეს ქართული, ესე იგი, მრავალწლიანი ათწლეულის ტრადიცია, შოკოლადი და შამპანური. ესეთი შამპანური არ არის, ეს არის უბრალოდ ცქრიალა ღვინო. ხო, და შოკოლადი და ცქრიალა ღვინო, ეს არის რაღაცა, აი არ ვიცი, ნუ რადონის ცესტი არის, მე არ ვიცი. ხო, ეს არ არის. ჩვენ ავრეპალკოთ ეტიკეტის დარღვევაზე ამ შემთხვევაში და მხოლოდ გარეგნულ. არა, ეტიკეტი არაფერში არ არის, რაღარი უბრალოდ სიამოვნება ხო გინდა ადამიანმა მიიღო. არ მაინტერესებს არანაირი ეტიკეტები და ისინი. ხო, როცა ამას ამბობ, შეუძლებელია, ხა მე მახსენდება და გადავს გონე რომ ბევრ მაყურებელს გახსენდება. ის რომ აი შენ მე ნახსენებ რიტუალურ სუფრებს, სადაც ჯერჯერობით ყველაზე მეტი ღვინო ისმევა ისე საქართველოში. ერთი და იგივე ღვინო გაზდებს უყალაფერს სადაც. აბა როგორ ლაპარაკობთ მაშინ კულტურის შეცვლაზე და გაუმჯობესებაზე? ვერა, ვერ, ხო, არა, არის შეცვლა და გაუმჯობესება არის აშკარად, მაგრამ იქ რაღაცები ხა იმაზე ქელეხს ვერ აიძულებ ადამიანს, რომ იქ 4-5 ღვინო შემოიტანოს, ხო, მაგალითად შილასთან შემოიტანოს, რა ქვია, კახური ღვინო, იმასთან ცოცხალი რო არის, ცოცხალთან თეთრი ღვინო და აი გარი, ნუ დიდი ცუფრაზე ამ ეტაპზე აბსოლუტურია, რიტუალები შევეშოთ ამა. ახლა არ გამიკვირდება, შე რო ხდებოდა ეგეთ ცუფრაზე. თუქსმენია, რომ თქვათ, იშლება ცუფრები, სადაც აი ღვინის ეტიკეტი არის დაცული. სადაც აი ეს ცოდნა რა მარტივია, რამდენიმე ნაირი ღვინო უნდა კონდეს, უბრალოდ არჩევანი უნდა მიცეს სტუმრებს, მეგობრებს, რომ ასე ვთქვათ, ვიღაცამ ასე წითელი ღვინო, ანუ შეიძლება არჩევანიც ამით შენ სურჩიო, რომ მაგალითად აი პირველ კერძებთან თქვათ, აი სტარტერები როარი რაღაცა, ხო, ან სალათა მით რაღაცა, შეიძლება თეთრი ღვინო იყოს კარგი, ან რაღაცა და შემდეგ უკვე დაუშვათ თავი კერძსან თუ ხორციანია რაღაცა წავიდეს და ასე შემდეგ. მე ნამდვილად მსმენია და ყოფილვარ ეგეც უბრალოდ, ჩემთანაც ყოფილა ეგეც სიტუაცია და მეგობრები აი ესე ყოველთვის ეგრე ვაკეთებთ ხოლმე ამ იმას, რა ქვია, ცოტა ხნის წინ და როცაც აი ამ ახალი ტალღის ტაციას და მიმბრუნების გამოცდილებას ვიხსენებდით, ჩვენ თქვი რომ ამ ადამიანებმა ისწავლეს თავიანთ შეცდომებზე. მოდი იქნებ გააცოცხლო რამდენიმე შეცდომა, არა ის როგორც ისწავლეს, არამედ ის რომელიც შეიძლება ტიპური იყოს, როცა ადამიანი ღვინოს ეკიდება და ღვინოს აყენებს, ხო? შეცდომა რომელიც მხოლოდ ადამიანზეა დამოკიდებული და არა პროგნოზი, არა იმაზე რომ თქვა, სიტუაციაზე რომელიც არ არის დამოკიდებული. ტექნოლოგიური შეცდომები რა არის? ყველაზე კი ბატონო, აი ვენახიდან ვერ იწყება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ღვინო პირველ რიგში ვენახია და არა მარანი, ან ბოცა, ან სუფრა.
იმიტომ რომ ძალიან დიდი შეცდომებია, ასე ვთქვათ, შეცდომებს უშვებენ თვითონ ვენახშიც რა. Არასწორი დაუშვათ შერჩევა ჯიშის და ნიადაგის და ადგილის შერჩევიდან დაწყებული, იმით დამთავრებული, ღვინის შენახვით დამთავრებული. Da, რაც ყველაზე ხშირია, საქართველოს ხა ჩვენ მაგალითად ხა ყოველ წელს რომ შემოდის ეს ნიმუშები ჩვენთან, ხო? ჩვენი მეგობრების, ჩვენი თანამებრძოლების, აი ამ ქართველი მეღვინეების, რომლებიც უნდა წარდგნენ შემდეგ და ახალი ღვინის ფესტივალზე ამ შემთხვევაში 24 მაისს, ხო? ძალიან დიდი ნაწილი არის ხოლმე დაავადებული. ეს დაავადება ხან ვენახიდან მოდის, ხან მარანში, ხან აი დუღილის და ყველაფრის დასრულების შემდეგ დაძველებისას, დავარგებისას ჩდება ხოლმე ეს ეს დაავადებები. აი ეს დაავადებები არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. დღემდე, აი მაგალითად ზოგიერთი ჩემი მეგობარი უკვე ბრაზობს იმაზე, რომ აი ამდენ წელი, ამდენ ცდილობთ, ლექციებს ვატარებთ, ტრენინგებს ვატარებთ და ძალიან ბევრს ვერ ვაგებინებთ, რომ აი რაღაცა არ უნდა დაკრიფონ ყურძენი ასეთ დროს, არ უნდა ასეთ კონდიციაში არ შეიძლება ყურძნის დაკრიფა, რომ საიდანაც ღვინო დაიწურება და იქიდან არ იქნება ისეთი მდგრადი და ისეთი საინტერესო ღვინო. Da, asta este ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი თემა. Ეს შეესაბამება გეთახმები ადამიანის გემოს ამოცნობა. ო, გემოსთვის სახელის დარქმევა, როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი ეს გამოცდილებით. Холод. Ანუ ხო, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს მაგის შანსი, მე ბავშვმესმოდა ხოლმე, რომ აი და გუსტატორი თო ის რაღაცა ცხოვრებაში სიგარეტი არ მოუწევია და არსებობენ ეგეთი გამონაკლისებიც, რა თქმა უნდა, რომ არამწევილი დეგუსტატორები? Არა. მე მოგეთ არ ვეწევი 7 წელი დავანებე თავი მოწევა. უბრალოდ იგულისხმება რომ დეგუსტატორები რომლებიც მთელი თავის ცხოვრების მანძილზე როგორც ოპერის მომღერალი სიტყვაზე თანამედროვე ოპერის მომღერალი თოლე ხა ის კარუზო სტეიქს შეჭამდა, სიგარას კაიგვინოს დააყოლებ და სიგარას მოწოდა და მერე გამოდიოდა სამღერლად და ეხა თანამედროვე მომღერლები ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ იმით ცხოვრობენ ხო რეჟიმში ხო და არიან ეგეთი ღვინის ტესტერები, ღვინის დეგუსტატორები, რომლებიც ძალიან კაცრი მას ეწევიან, ხო? მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ვერაფერს ვერ გაუგებ ღვინოს. აბსოლუტურად ყველა ადამიანს თუ ყნოსვა აქვს და მეხსიერება აქვს და ცნობიერება აქვს, ის აუცილებლად გაიგებს იმ ღვინოს და იმ ღვინის მუღამს გაიგებს. აუცილებლად დაამახსოვრდება ეს ღვინო და გამორიცხულია, რომ მოგვიანებით ის ღვინო სხვა ღვინოში არ ამოიცნოს. ან არ შეადაროს, ან არ განაცვიფროს და არ გააკვიროს ღვინის სპეციალისტი ხშირად ხდება ხოლმე. გამოგიწყდა, თუ რამე მგვრის სიამოვნებას, ეს არის ღვინის ენასთან შეხება და გულისხმობ არა ღვინის ენასთან, არამედ ზოგადად გასტრონომიის ენასთან შეხება ძალიან დიდ სიამოვნებას გვნის. არამედ ამიტომ შეგულისხმობ ღვინის ენასთან, არა როგორც ორგანოსთან, არა. არამედ ღვინოს შესახებ რო ენით ლაპარაკობენ, იმ ენასთან შეხება. ამავე დროს მიჩნდება განცდა, რომ ეს არის ერთი სამყარო და საკუთრივ ღვინოს უცხოვრამე. გეტყვი რას გულისხმობ? ძალიან პირობითია ესენა. რაზეც ერთთავის სახელებიც იქ იხმარება, ხო? შენ გიჭირს გაიგო მათი მნიშვნელობა, როცა კითხულობ. და გიჭირს მიხვდე, როცა იმღვდეს, როცა იმღვდეს გასინჯავ, გიჭირს მიხვდე, რატო ქვია ამას, ეხლა ეს სახელი ამ გემოს, რატო აღწერენ მას ამზე ცერთავის სახელად და სხეულიანი რატო არის სიტყვაზე? ან ვთქვათ საიდან აქ ეხა ამას ატმის ჩირის გემო, როცა მე რო ფიქრობ, არა აქვს და ასე შემდეგ. აქ რაზეა დამოკიდებული? ჩვენ ვისაც გვაინტერესებს ეს საკითხი, თან ხვდებით აი ამ ჟარგონზე და რაღაცა გემოს პირობით ურჩევთ სახელს, თუ არსებობს უაღრესად წამახვილებული და განვითარებული რეცეპტორები ვიღაცის პირში, რომელიც იმ ატმის ჩირს და ვარდს და შოკოლადის ტონებს ძლობს. ეს ძალიან ობიექტური რამე არის. ეგ როდესაც ახლა ნუ არ ვიცი, ხო ვიღაცამ შეიძლება რაღაც ისულელი თქოს რაღაც ღვინოზე, რომელსაც მართლა არანაირი საერთო არ კონდეს ატმის ჩირთან სიტყვაზე და უბრალოდ დაახეთქოს, რომ აი ატმის ჩირს გზნობ და რაღაც, მაგრამ ობიექტურად არის. ყველაფერი რაღაცის აღნიშნული არის. მაგალითად, როდესაც ჩვენ უკვე ჩირზე ვლაპარაკობთ, ხო? თუ მაგალითად ახალ ხილს კი არ ვახსენებთ, არამედ ჩირს ვახსენებთ. იქ აუცილებლად ისიც უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს ცოტა დაძველებული ღვინო არის. ხო, ხვდები რასაც გულისხმობ? ანუ ახალგაზრდა ღვინოს ყოველთვის რაღაცა კონკრეტული სურნელები აქვს. მაგალითად, სიმწვანის სურნელები, მაგრამ წვანილები თქვა თან რა, ან ახალი ხილი, ან ციტრუსები, ხო, ან რაღაცა ესეთი. მაგალითად, ცოტა ცხელ რეგიონში მოყვანილ თეთრ ღვინოს შეიძლება ტროპიკული ხილის სურნელები ქონდეს, მანგო, ბანანი და ასე შემდეგ, რა. მაგრამ როდესაც ცოტა ღვინო ძველდება, იქ ჩდება, მაგრამ ან მუხაში თუ ძველდება, უცებ ჩდება. მაგალითად, ჩვენ თუ ღვინოში ვნახულობთ ყავის სურნელს, უმრავლეს შემთხვევაში, პროცენტს არ დავასახელებ, მაგრამ უდიდეს უმრავლეს ეს ესე იგი ღვინო არის დავარგებული მუხაში.
როცა ჩდება კაკაოს სურნელს გძნობთ, აი ყავა, რაღაცა ისეთი რაღაც დამწორის ცოტა ისეთი სურნელს. ანუ ყველაფერზე რაღაც არის პასუხისგებელი. მე როცა მაწვდიან ღვინოს, რომელსაც მეუბნებიან, რომ ეს ღვინო არის 10 წლის თეთრი ღვინო. და ღვინო არის საოცარი მწვანე ფერის ღვინო. Mă grevem am bufro, ești arari, ati ți-l izguino. Cole ne-ai gasin jos gare și arți... Cole și uzlebelia. Și uzlebelia. O să ati ți-l izguino, este ghi tur, asut ca dragața care normal urma cu umur, arat pe robe și arșe inafe. Isi smer, da, ești angebo de alba, tu ți-e pan dragat. Într-o simț o ane, perși, magalite, ruinis perși, gasin jos arunda, surnele arunda, ruinis perit, mi-i როგორი არის ღვინო? Ან რა ტექნიკით არის, რა ქვია, მეთოდით არის დაყენებული, ან რა ასაკის არის. ღვინოში თუ არის ბევრი ყვითელი ფერი, ბევრი ოქროს ფერი თუ არის, ხო, თეთრ ღვინოში. ესე იგი ეს ღვინო ან დაძველებულია უკვე, ხო? Ან დაჟანგულ დაავადებული არის, ან დაიჟანგა დროზე ადრე. ახალგაზრდა ღვინოები არის, თანამედროვე საქართველოში ყველაზე გავრცელებული დაავადება. ეს მოხიბლა არ ღირს იმით, რომ აი როგორი ფერი. ხო, შეიძლება გადასარევი ღვინო იყოს გემოზეც, სურნელსაც არაუშავდეს რაღაც, მაგრამ ფერი უკვე გეუბნება, რომ რაღაც ხარვეზე აქვს, ზადია აქ ამ ღვინოს უკვე. Ანუ ღვინო დაიჟანგა დროზე ადრე. იმის ნაცვლად, რომ ღვინო იყოს მომწვანო ჩალისფერი ან ლიმნისფერი, რაღაცნაირი ისეთი ხალასი ფერის, არის ოქროსფერი ან რაღაცა ცოტა ისეთი შეიძლება ჩამქრალი ფერიც იყოს. Და ანუ ამის ძალიან ბევრი, ანუ ცოდნა ეგ არის რა. ანუ ძალიან ბევრი ნიშანი გვაქვს ჩვენ. მაგალითად წითელი ღვინო, რომელიც ახალგაზრდობაში არის ჟოლოსფერი, თქვათ, ხო? აი კარგი ჟოლოსფერი, თქვათ, აი იასამნისფერი რო დაკრავს, რო გადახრიდა, რო კალში მელნისფერიც რო იკითხება, ხო? ის ღვინო 5 წლის შემდეგ არის აგურისფერი უკვე. Რაღაცნაირი აი ძოწისფერიდან გადადის უკვე აგურისფერში და რაღაცა ყვითელი ფერი ემატა. ხო, ხუნდება თითქოს, მაგრამ ის ლამაზ ფერსიძეს ხოლმე, რომ რაღაც არ ვიცი რა, რაღაცა უნაბის ფერში რო გადადის მე უკვე სიძველის გან. თეთრი ღვინო პირიქით, მუქდება. ახლა გადავიდეთ რიცხვებზე და შეგვიძლია პრინციპში დავასრულოთ კიდეც, რამდენი კომპანია იქნება, რამდენი ინდივიდუალური წარმოება, მოკლედ რამდენი ერთეული გამოვა. 30, ალბათ 30-ზე მეტი კომპანიას რაც შეეხება, დიდი და მცირე მარანი, მსხვილი კომპანიები და მცირე მარანები. Da, da, ხო 40-მდე ოჯახური მარანი იქნება ძალკე წარმოდგენილი. ეთნოგრაფიულში ისე, ხო? ეთნოგრაფიულში, კი ბატონო, 24 მაის დილიდან. Და, რა ვიცი, ველოდებით, რომ წელსაც კიდევ ერთ პატარა ნაბიჯს გადავდგამთ. აი ამ ცნობადობა, აი ცნობადობა ისეთი სიტუაცია ცოტა გაცვდა და რაღაცა, მაგრამ მე უფრო შემეცნების საკითხები მადარდებს, როდესაც ღვინოზე ვფიქრობ და წერ და ვლაპარაკობ. მე მეტი უნდა გავიგოთ რა. ეს კითხოთ უნდა დაგისვა. რასაჩვენებს წლიდან წლამდე? ეს არის მეხუთე ფესტივალი. რაც რასაჩვენებს ფესტივალი წლიდან წლამდე? აი რა ტიპის გაუმჯობესებას გიჩვენებს? აი ხო, ანუ კულტურული რაოდენობის დას თავი დავანებოთ ამას. კი, კი, არა, რაოდენობა არ არის თავარი, მაგრამ მე ორ ხასს ვიტყვი რა, რომ კულტურული მიმართულებითაც არის ზრდა და ეკონომიკური თვალსაზრისითაც რა. ანუ ის მცირე მარნები, ოჯახური მარნები, რომლებიც 2010 წელს პირველად იყვნენ წარმოდგენილები, ხო? თქვათ, ოჯახურ მარნებში, რომელიც არ ჩიპსი იყო, არ ძინდემე წარმე, არაფერი. ერთი კაცი იყო, აღარ მოვა. მეორე წელს, შემდეგ წელს, ან მეორე იმის შემდეგ წელს უკვე ცალკე კარავი აიღო იმ ადამიანმა და უკვე შუპსად ჩამოყალიბდა ბოთში ასხამზღვინოს და იტალიაში გააქვთი ხა და ვიმაში რო ქვია ბრიტანეთში ან ამერიკაში. ანუ ყველაზე რთულ და ყველაზე საინტერესო ბაზრებს. ეს ეკონომიკური მხარე და კულტურის მხრივ ზრდა ის არის, რომ ძალიან დიდი, ანუ საკმაოდ საგრძნობლად გაიზარდა დაინტერესება, ცნობადობაც, ცოდნა ზოგადად რა. ახლა ძალიან ფეისბუქი ხო კარგი ის არის, მოედანი რაღაცების გასაგებად, ხო, და იქ ძალიან ბევრი უკვე აი რაღაცა ჟონგლიორობს ამ სიტყვის ესეთი გაგებით რა, აი რაღაც ცნებებით, ჯიშებით, ღვინის ტიპებით და ასე შემდეგ. ანუ ცოდნა აქვს ადამიანს უკვე და ყველანაირად ცდილობს ეს ცოდნა სადღაც დახარჯოს, სადღაც მეგობრებს გაუზიაროს, გადასცეს. აი ეს გადაცემა არის და ამნიშნულებს უკვე თუ გაინტერესებს. კლუბი ცოდნა მისაწვდომი არის. ცოდნა. ნამდვილად არის ხელმისაწვდომი, წიგნებიც გამოდის უკვე კლუბშიც ვიკრიბებით ხოლმე, კლუბში როგორი ადამიანები მოდიან, ესეთები, ვისაც არეშინია უცოდინრობის, ანუ ადამიანი რომელიც მოდის და კითხავს სვამს პირდაპირ და ჩვენთან მაგალითად ეხა ძალიან კარგი მეღვინეა ეს ბიჭი უკვე, მაგრამ პირდაპირ აღიარა რომ მოვიდა რა. თქვა, ანუ მე ძალიან ვაფასებ ესეთ გულახდილობას, რომ თქვა, მე მეგონა რომ ღვინის დუღილიო, დუღილზე როცა იყო აი ფერმენტაციაზე საუბარი, მეგონა რომ ღვინოს ადუღებდნენო. ეს ცეცხლზე შემოდგამდნენ და ადუღებდნენო რა. ანუ რეალურად ესე მეგონა. სამწუხაროდ არის საქართველოში ადგილები, სადაც მართლა ადუღებენ ღვინოს. ანუ შეცხელებით
ხდება სამწუხაროდ ღვინის წამო ასე თქვა ფერმენტირება ფერმენტაცია მიმდინარეობს ამით მაგრამ ну, რა ვიცი, ცო ეგეთ ეგონო შენთან არ იქნება. შენთან უკვე ფესტივალზე არის. ისე ცოდნით და ასე თქვა, ცოდნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე თქვა თემა. ახას მადლობა შენ. მოიწურა ჩვენი ამაობის ბაზარი. ამაობის ბაზარი დღეს ამით დამთავრდა. ჩვენ სტუმარი იყო მალხას ხარბედია, მწერალი და ღვინის კლუბის პრეზიდენტი, თუმცა დღევანდელი ლაპარაკი გამოვიდა მხოლოდ ღვინის კლუბის პრეზიდენტთან. ეგ არაფერი მშვენიერი იყო, ფიქრობ, ინფორმაციული თვალსაზრისითაც. ნახვამდის მომავალ სამშაბათამდე ამაობის ბაზარი დასრულდა ამით.